მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი დარასელია, მინდა მოვიტყო ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენი მსმენელია, ვინც გაჭირვებასაც შინახართ და ვისაც რაღაცა ხვამდელი დღის იმედი გაქვთ, ყველას მინდა ბედნიერება და სიხარული მინდა გისურვოთ, ზოგი პატიმრები ხართ, უცხოეთში მყოფი და ბევრი ადამიანი მიყურებთ ისეთი, ვისაც ძალიან გჭირდება სასულიერო პირების დარიგება და ამისაც არის ეს გადაცემა და ამისაც არიან ის სტუმრები, ვინც გსტუმრობენ ჩვენ და ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ ამისათვის მამა იოანე მჭედლიშვილი არქიმანდრიტის სამების ტაძრიდან დაგლოცეთ მამაო, დიდ მადლობას მოგახსენებთ რომ მოვწონთ. მადლობა თქვენ რომ მოგვიწევთ სტუდიაში და გვაქვს შესაძლებლობა რომ ხალხთან ვიურთიერთოთ კეთილი სიტყვით. დიდი მადლობა მამაო, ყოველთვის დიდ გამოხმაურებას პოვებს ხოლმე თქვენი სტუმრობა ჩვენთან და გვიხარია რომ მიუხედავად იმისა რომ რაღაცა დრო არ გაქვთ ხოლმე ეს გამონახეთ დრო და გვეწვიეთ და ამ ბოლო ხანს მამაო რაღაცა სადაო გახდა სულ რაღაცა სულ ადამიანები ჭობენ რომ ამდენად ჩვენი სარწმუნოებით უნდა ვიამაყოთ, ამდენად წინ უნდა წამოვწიოთ, ამდენად უნდა ვაღიაროთ ისო სიტყვაზე ქრისტიანები ვართ, ამდენად რაღაცა აი ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ საქართველოს, რომელიც არის ღვთისმშობლის წილხვედრო. ეს წილხვედრობა ხო გვაიძულებს თუ არა რომ ჩვენ ვიყოთ ღია. ჩვენ ვიყოთ ის რომ ვიაროთ ამ ქვეყნა და ვიძახოთ რომ მე მართლმადიდებელი ვარ და არ დავემორჩილო რაღაც იმას რომ აიცი რა არის შენი აღიარებით სხვის რაღაცა უფლებას შეზღუდავ ან ასე შემდეგ. ჩვენ ხშირად გქონია ხოლმე ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ ამდენად მნიშვნელოვანი არის ეს რომ და რამდენად პერიოდი რამდენად მოითხოვს იმას რომ შენ თქვა აღიათ რომ შენ ხარ ქრისტიანი და შენი ცხოვრების წესით რაღაცა აი ამას გადაგებ. ურთულეს დროს ცხოვრობთ ადამიანები ძალიან გაიოლდა ადამიანის შეურაცხყოფა რაღაცა ესე ბოდიში და სანაგვეზე გადაგდება შეიძლება ადამიანმა ძალიან ბევრი სიკეთე გაგიკეთოს მაგრამ ერთი რაღაცა აი როგორც ათათაშხი ერთ თუ ვერ გაუკეთებ ადამიანს რაღაცა იმერთ დაიმახსოვრებს და აი მერთით განგსაზღვრავს ვიდრე იმით რომ შენ უამრავი სიკეთე გაგიკეთები აი ამ ადამიანისთვის თავისთავად სიამაყე სარწმუნოების, ჩვენი სარწმუნოება საამაყოა, რა თქმა უნდა, უამრავი მოწამე ყავს. ამ სარწმუნოებისთვის 2000 წელია უამრავი ქართველი თუ არაქართველი ქრისტეს გამო ეწამა და ჩვენ, რა თქმა უნდა, უნდა ვიამაყოთ იმ ადამიანებმა, რაც გააკეთეს. მე თუ დავდგები და ჩემი სარწმუნოებით მხოლოდ ვიამაყებ, რომ მე მართლმადიდებელი ვარ და ამით უკვე კარგი ვარ და არ შევებრძოლები რაღაცა ვნებებს, ცოდვებს, რომლებიც ჩვენი პირადია ხო რა გამოვა რომ ეს სიამაყე თავისთავად უკვე ამპარტავნებად იქცევა და მე გამოვა ის რომ მე მეგონება რომ მორწმუნევა ამ დროს ფაქტურად დაღუპვის გზაზე ვარ რაღაცა სიამაყეთ მე ჩვენ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ ამის ძახილით და თვითონ ჩვენ უკვე მაგრები ვართ რაღაცა უცნაურია ხო პირიქით წილხვედრობა გვაძლევს ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ღვთის წინაშე, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წინაშე, თუნდაც იმ წინაპრების და იმ წმინდანების წინაშე, ვინც ეს ქვეყანა დღემდე აქამდე მოიტანა და ამ წმინდანებმა და ამ მოღვაწეებმა რომ გამოიხედონ დღევანდელ დღეს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რასაც ჩვენ საუბრობთ, ერთმანეთს როგორ უყურებთ, როგორ ლანძღავთ, ალბათ ძალიან გული დაწყდებოდათ, რომ იმასაც კი იტყოდნენ ალბათ, რომ აი ამის გამო ვაკეთებდით ამ ყველაფერს, რომ ესე ყოფილიყო ეს ყველაფერი, რომ ადამიანები ამბობენ რომ მორწმუნეები ვართ, მაგრამ საკმაოდ დიდი პროცენტი ამ ქვეყნის საკმაოდ ურწმუნოდ ცხოვრობს და ეს თავისთავად ეს არის პარისეულობა, როდესაც სოციოლოგიური გამოკითხვებით 90% არის მორწმუნე და ამ დროს რამოდენიმე 10% შეიძლება იყოს, ვინც ცხოვრობს მორწმუნეობრივად, ხო? ესეთი მდგომარეობა, სავალალოა ეს მდგომარეობა ჩემი აზრით და ადამიანებმა რაღაცა ცოტა სხვანაირად უნდა დავიწყოთ გამოხედვა, უნდა მეტად შევიყვაროთ ეს რაღაც უკვე ბანალური გახდა თქოს ეს თქო მეტად გვიყვარდეს და თითქოს აღარავინ აღარ ვაკეთებ, მაგრამ მინიმუმ არ უნდა გძულდეს აი ამ ბოლოს უყურე ახალი აღთქმის შესახებ სერიალებით არის გაკეთებული და იქ თორცე პილატე ეუბნეოდა ესეთ რამეს რომ ებრაელები აი ქრისტეს ესე ებრძოდნენ სანამ ესენიო ებრაელები ერთმანეთის ყელს ღრღნიანო ჩვენთვის ანუ ვინც იყვნენ ხო რომაელები დამპყრობელები იყვნენ ხო ესენი ჩვენთვის ვერ მოიცლიანო ხო როგორ რაღაცა რომ ჩვენ მართლაც ქართველები დღევანდელ დღეს ერთმანეთის ყელს ღრღნით აი ესეთი რა ტელევიზორის ჩართვა შეგძულდება ადამიანს ისეთი მდგომარეობა ყოველდღიურად და ეს რა თქმა უნდა მტრის წისქვილზე ასხავს წყალს და მტერს ზუსტად ეს უნდა საერთოდ არ ჭირდება მტერს რაღაცის კეთება ისე
ჩვენი ხელით ვაკეთებთ აი ამ ყველაფერს ტრის საქმეს, რაც დღევანდელ დღეს სამწუხაროდ ხდება. დიახ. და რა უნდა ვიყენოთ მამა ამისაც აი მიუხედავად იმისა, რომ აი ყველაფერი ყველანაირი საშუალება მაქვს, ახლა ღმერთმა აი თითქოს რაღაცნაირად აი ჩვენ ვიცვლებით და რაღაცა ზეცა ჩვენს გვერგება. რაღაცა აი მოგვერგო თითქოს რაღაცა ფუჭდებით, მაინც რაღაც შეღავაც უშვებს, მაინც რაღაცნაირები ხვდებით, მაინც ისეთნაირად გვიდგება, რომ თუნდაც ეს აი ესეთები გავმართლდეთ, ხო, რაღაც აი სასუფეველი იძულებისო, თითქოს რაღაცა იძულებით მაინც რაღაცა ხდება ისო, ჩვენ ვერ გავხდეთ საბოლოო ძალიან ცუდები და ძალიან ბოროტები და ამიტომ ხა ჩვენც ხონდა შეგვაწუხოს რაღაცა ნამუსმა, რაღაც იმა, რომ აი რაღაცა ვქნათ იმისათვის, რომ ჩვენთვის ღმერთი ამდენ რაღაცას აკეთებს. და ჩვენ მაინც ვერ ვნახულობთ იმას. მე რაღაცა გვიკვირს ხოლმე თქვენ ამბობთ, რომ რაღაცა ადამიანი ცუდად გადაიქცა, დაუნახავთ რაღაცა და ყველა დაუნახავია, რომ დაუკვირდე ეგრე, იმიტომ რომ საბოლოოდ ღმერთისადმი მაინც ვართ ისეთები, რომ ღმერთის სიკეთეს ჩვენ ვერ ვხედავთ. ხო, აი ხო ვიზე ვილაპარაკო სიტყვაზე, თქვენ რომ მე ვერ დაგინახავთ, შეიძლება თქვენ ღმერთსაც ვერ ხედავთ, ანუ ყველა მაინც დაუნახავები ვართ, ხო რაღაცნაირად ესე და აი შემთხვევაში აი როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ღმერთს არ ვაწყენებთ, იმიტომ რომ საბოლოოდ ის გასაჭირი და ის რაც თავზე გვახვევია პრობლემა ამდენი, ხო, იმის გამო გვაქვს, რომ ჩვენ ღმერთს ვაწყენინეთ და ყოველდღიურად კიდე ამას ვერ ხვდებით, ჩვენ რომ აი ეს გამოვაკეთოთ და გამოვასწროთ. ღმერთის წყენინება წარმოუდგენელი ამან თავად ღმერთ ჩვენ ვერაფერს ვერც დავაკლებთ, ვერც ჩვენი ლოცვით ვერ მოუმატებთ. უბრალოდ როგორც შვილებიც, როგორც ცუდი შვილები ამ ხილს წყენის საკუთარ დედაზე და საკუთარ მამაზე მეტად ვუყვარვართ, ხო? როგორც მშობელს როგორ განსაკუთრებულად უყვარს საკუთარი შვილი, მაგრამ თუ კი ეს შვილი წავა და რაღაცა თავისუფალი ცხოვრებით იცხოვრებს, რაღაცა ძალიან მძიმე ცხოვრებით გააგრძელებს მის ცხოვრებას, ის იმას ხო არ ნიშნავს, რომ დედამისთვის არ ლოცულობს, დედამისთვის თუნდაც არ ტირის და თუნდაც არ უნდა მისი შვილი კარგი, მაგრამ ეს შვილი საკუთარი პირადი ნებით, თავისუფალი ნებით აკეთებს ძალიან დიდ შეცდომებს, უშვებს, ძალიან ცუდად ცხოვრობს. და ვერ შველის საკუთარი მშობელი, რამდენი მშობელი ვერ შველის საკუთარ ნარკომან შვილს, საკუთარ ცუდად მცხოვრებ შვილს. ეს იმას ნიშნავს, რომ არ უყვარს, ასევე ჩვენ ღმერთს განსაკუთრებულად უყვართ, განსაკუთრებულად გვიფრთხილდება და როგორც ის შვილი, ყველაზე დაცემული, როგორც კი მემა სახლში და დედას და მამას ეთქვის, რომ აპატიათ ავირია, ხო, რაღაცა ცუდი ცხოვრებით ვიცხოვრე და ჩაიხუტებს, ღმერთი უფრო მეტად ჩაგვიხუტებს თითოეულ ადამიანს, ადამიანს მდგომარეობით, იმიტომ რომ ღმერთი ხო თავად სიყვარულია, ღმერთი არავის არ რჩის, ღმერთი არის აბსოლუტური სიყვარული, რომელიც ყოველ წუთს, ყოველ წამს ელოდება ჩვენს შემოტრიალებას, ჩვენს შემოbrunებას, ფერისცვალებას, რომ ვიაროთ საფრთხო ჭეშმარიტი გზით. ღმერთი ძალიან დიდხანს ითმენს, ელოდება და ღმერთმა ინებავს ეს შემოbrunება ყველა ადამიანის სულში, რაც აუცილებლად უნდა მოხდეს, რაც შეიძლება მალე მოხდეს, რადგან ძალიან ძნელია დღევანდელ დღეს ეს ყოფა და დღევანდელი ცხოვრება თითქოს ყველაფერი ასეთი ადვილი გახდა, ცოდვა გახდა, ადვილი, დაშვებული, დაკანონებული ზოგიერთი ცოდვა და უჭირს ადამიანს თეთრის და შავის, ცოდვის და მადლის გარჩევა, ხო, მაგრამ ბოროტის ძალაც ხო ამაშია, ჩვენ რატო გჯერა ან ტყუილის, რატო გჯერა რაღაცა სიცრუის, იმიტომ რომ ის სიცრუე, ის ტყუილი ძალიან გავს მართალს, ძალიან გავს სწორს და გონია რომ მე ვარ თავისუფალი და რაც მინდა იმას გავაკეთებ. მე ვარ თავისუფალი ნარკოტიკს გავიკეთებ. მე ვარ თავისუფალი შეურაცხყოფ, მე ხო თავისუფალი ვარ, ღმერთსაც შეურაცხყოფ, მეგობარსაც, მაგრამ მდგომარეობა იმაშია, რომ თავისუფალი კი არ ხარ. შენ ხარ, რასაც თავისუფლებას ეძახი, ის არის ნარკომანიის მონობა, ლოთობის მონობა. ანუ შენ აიძახი თავისუფლებას, რაც არის თავისთავად მონობას. და თან დასცინი, რომ აი ქრისტიანები თითქოს მონები არიან ღმერთის. და ზუსტად ამ სწორი გაგებით ქრისტიანულ მონობაში ყველაზე დიდი თავისუფლება და რასაც ეს ადამიანები თავისუფლებას ეძახიან, ასე თავისუფალ ცხოვრებას, ეს არის ზუსტად იმის მონობა, რასაც ასე რითაც ასე იქადნებიან და ამბობენ, რომ ჩვენ თავისუფლები ვართ, ჩვენ ყველაფრის შესაძლებლობა გვაქვს, ჩვენ რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ და შეიძლება ამ ადამიანებმა სახარებიდანაც კი მოიტანონ რაღაცა ციტატები და გითხრან, რომ აი, ასე არ წერია. ძალიან ბევრჯერ შემხედრია სხვათა შორის, აი, თუნდაც პავლე მოციქულის რაღაცა ციტატას მოიყვანენ, რომ აი, პავლე მოციქული ამბობს ამას, რომ ესე ამ დროს და თუ წაიკითხავ მის ეპისტოლეებს, ნახავ, რომ ისეთ რამეებს აღვნიშნებს პავლე მოციქული, რომ საერთოდ
იმ ადამიანის ცხოვრებას ეწინააღმდეგება, ვინც თითქოს პავლე მოციქულით იქადნება, რომ პავლე მოციქულს ეს უწერია და თუ იმას ეტყვი იმ ადამიანს, რომ პავლე მოციქულს ეს უწერია, გეტყვის, რომ არა, აქ ცდება. აქ უკვე აღარ მოეწონება პავლე მოციქულის სიტყვები, ან თუნდაც უფლის სიტყვები, რომ ეგ სადაც აწყობს, როგორც სექტანტები იქცევიან ხოლმე, მათთვის მხოლოდ და მხოლოდ მათთვის სასარგებლო ციტატებით რომ სარგებლობენ წმინდა წერილიდან და დანარჩენს უგულებელ ყოფენ, ხო და ახლობით იგივენაირად იქცევიან თანამედროვე ზოგიერთ შემთხვევაში პოლიტიკოსებიც მოციქულთა საქმეები და სიტყვებით ვექნებიან და ამ დროს თუ წავიკითხავთ წმინდა წერილს ნახავთ რომ აბსოლუტურად სხვა მდგომარეობა ეგ და უბრალოდ ციტატით ახდენენ ადამიანთა მოწონებას, რომ აი პავლე მოციქული წამიკითხავს ან პეტრე მოციქული წამიკითხავს ან ესეც რაღაც ერთგვარი ტყუილია თავისთავად. დიახ და სხვათა შორის კარგად რომ წაიკითხონ, მე ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნება, იმიტომ რომ რაღაცა ციტატებით არის სარგებლობა. ვინც საერთოდ სუდად კითხულობს, ის არის რომ რაღაც ამონარიდებს იღებს და იმ ამონარიდებით გესაუბრება რაღაცა დარეულად და გიმტკიცებს თავის თვითონ ცოდნას და რაღაცას თავის ცოდვას იმართლებს ამით. მანაც ძალიან კარგად იცის სამწუხაროდ იქ რა წერია, უბრალოდ მასებზე გათვლილი საუბრები უფრო ჩანს ხოლმე ამ ყველაფრით და წილხდომილობასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი წელია წლევანდელი წელი, რაც ვინდა აღვნიშნოთ აუცილებლად. ძალიან დიდია ესეთი გამორჩევა, საღვთო გამორჩევა და საღვთო წინა გაგებულება, რომ ჩვენ გავხდით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის, ივერია გახდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა. და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი უნდა გამომართული იყო საქართველოში საქადაგებლად, ვიცით რომ ანდრია პირველწოდებული შემობრძანდა და 12 მაისი გახდა დღესასწაული წილხდომილობის დღედ იყო დადგინებული და სახელმწიფომაც მადლობა ღმერთს რომ ძალიან ისეთი კარგი გადაწყვეტილება მიიღო ეს დააკანონა ეს დღე ამ დღით უნდა გაიზარდოს მომავალი თაობები როდესაც იკითხავენ ეს თაობები თუ რა დღეა აუცილებლად უნდა იცოდნენ ამ ბავშვებმა რასთან არის დაკავშირება ჩვენ ცივილიზაცია ზოგადად რომ აქამდე მოვედით და რო გვიხარია სვეტიცხოველი, გვიხარია ჯვარი, გვიხარია სახარებები, რომელიც ათეულობით საუკუნის წინ იწერებოდა, რომელსაც თქოს მხოლოდ კულტურულ მემკვიდრეობად აღიქვა ზოგიერთი, ხო? სწორედ აი ამ წილხდომილობამ განაპირობა დღევანდელი ჩვენი ცივილიზაცია, დღევანდელი ჩვენი კულტურა, ყველა დიდი და ესეთი განვითარებული ცივილიზაცია, ხო, ქრისტიანულ საწყისებზე და ქრისტიანულ საფუძვლებზე დგას დღეს მსოფლიოს ძირითადი ნაწილი და ჩვენს სათავეში ვართ, ჩვენი ქვეყანაც სათავეში მოხდა აი ამ ყველაფრის კვართის წილხდომილობით, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხდომილობით ღვთისმშობლის კვართის წილხდომილობით ხო რამხელა გამორჩევა ღვთისგან და დაშვება რომ ეს ადგილი ეს ალაგი სადაც ჩვენი წინაპრები ცხოვრობენ გამოირჩია ღმერთმა რაღაც განსაკუთრებულად და განსაკუთრებულად ასე რომ ვთქვათ მოეფერა ღმერთი ამ ადგილს და ჩვენ სად ვართ აი ამ წმენისგან დღევანდელ დღეს ხო ძალიან სამწუხაროდ ჩორს დავცინით მორწმუნეებს დავცინით რა ვიცი სასულიერო პირებს ან ვიკითხავთ პატრიარქს აუ ძალიან სავალალოა ეს ყველაფერი და გულდასაწყვეტილი დღევანდელ დღეს რაღაცა თითქოს ძირითადად სულ ნეგატივზე ვლაპარაკობ და ალბათ გავამართლებ მე ჩემ თავთ ამ ნეგატივს რომ იქნება რაღაცა ცოტა სხვანაირად შევხედოთ ამ ყველაფერს და უფრო მეტი სიყვარული გამოვიჩინოთ ერთმანეთის მიმართ წელან რაც აღნიშნე რომ ეს ერთმანეთის ყელის ღრმა აწყობს მხოლოდ მტერს ჩვენ თუ არ დავდექით სახელმწიფო ერთად გვერდზე როგორც ჯარი, როგორც სამუდელოება, როგორც თითოეული ადამიანი და რაღაც ერთად არ შევქმნით, ამის ძალიან კარგი მაგალითი დღევანდელ დღეს ისრაელია, რომელმაც ეს ქვაზე ააშენა სახელმწიფო და როგორ იცავს აი ამ ყველაფერს მის რელიგიას, მის სახელმწიფოებრიობას, როგორი ჯარი ყავთ, ხო და ეს ყველაფერი თავისთავად ჩვენი გასაკეთებელი, ჩვენ თუ არ გავაკეთებთ, ჩვენს გასაკეთებელს სხვა არავინ არ გააკეთებს და ჩვენი ამ მდგომარეობით ძალიან სუსტდებით და ეს მტერს აწყობს. დიახ. ეს სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრა თუ დღეს ერიდებათ კიდევაც აი ეს თემები, იმიტომ რომ აი თუ გახსოვთ თქვენ ამას წინათ პრემიერ-მინისტრმა მე მგონი პარლამენტის თავმჯდომარემაც და პრეზიდენტმაც მიიღეს მინაინოს გზაში მონაწილეობა ის დღე მე დადგინდა აი თუ გახსოვთ რო იყვნენ იმ რაღაცა ღვთისმშობლის ხატი ისინი ხო და ამის შემდეგ აი ამ ადამიანებს ჯერ რაღაცნაირად ისე არის სახელმწიფო მოწყობილი რომ პრობლემები შეექმნა
ძალიან ბევრი. ძალიან დიდი ბრძოლა დაიწყო მათ წინაშე და ფაქტიურად არც ერთი თანამდებობის პირი აღარ არის, როგორც თანამდებობის პირი რაღაც პატივცემული. დღეს ერთიც მოხსნეს, მეორეც მოხსნეს, მესამეზე რაღაცა ის პიარი აგორდა და რაც ხდება, აგერ ხედავთ. ანუ ეშინი ადამიანს, აი არჩევნებამდე არ ეშინიათ, რომ ეკლესიებშია, რომ რაღაცა. შემდეგ მოვლენ არჩევნების მერე უკვე დაიწყე. იგივე დავით გაიჯის თემა იქაური წინამძღვარი მეუბნებოდა, რომ არჩევნებამდე პირდები აქვს დაგიცავთო და არჩევნების შემდეგო რო აირჩევენ ხოლმე, ხმას ვეღარ იღებენო ესეთ თემებზეო. აი ამ შემთხვევაში რატომ არის, აი ხო შეიძლება რომ იყო თანამდებობის პირი ან რაღაცა წარმოადგენდე და იყო ღმერთთანაც. აი რატომ გეგძალება შემდეგ ის ურთიერთობა, რაც იქამდე შენ აი რაღაცნაირად ისა. აი შემდეგ უკვე რაღაცნაირად უფრო სალაპარაკო ხდება, რაღაც საქილიკო ხდება და ერიდებიან ამას. აი რატომ უნდა იყოს სიტყვაზე ბჭყალებში ვამბობ, ეხლა მე არ ვიცი, მე რომელ შეგნებულს შერცხვება, მაგრამ რატომ უნდა იყოს სირცხვილი შემდეგ რომ ის თქვა, რომ აი მე ამ წარსის ვარ, ეს მომწონს, აი სასულიერო პირებს პატივცემ, ეკლესიას პატივცემ, წირვაზე დავდივარ და ვეზიარებ. აი რატო ვერ უნდა თქვას თანამდებობის პირმა? რა, იცი ახლა აი რატო იქმნებათ ამის შემდეგ პრობლემები, ანუ აი რაღაცნაირად აი ეგრე რატო უნდა იყოს მოწყობილი, იმიტომ რატო ვისჯებით ამას ხო? უპოვოთ უნდა პასუხი, ხო? ზოგადად ცალკეულ პიროვნებებში ამის პოვნას ჯობია ისე ვერ შევეძებოთ. დიახ, აი თუნდაც ერის პრობლემა ის გინცალკე ეგეთ კიდევ. თუნდაც პოლიტიკოსებზე 30 წელია დაახლოებით თავისუფლები ვართ და რომელი მოსწონდათ, რომელი უყვარდათ, რომელს აფასებდნენ, რომელს ტაშს უკრავდნენ. რაღაც მდგომარეობაში ყველას ტაშს უკრავდნენ და რაღაცა მდგომარეობის მერე ყველას ლანძღავდნენ და ყველას აგინებდნენ. ანუ ვერ წარმომიდგენია სხვა ადამიანი, ვინც არ უნდა მოვიდეს თუ ისე ერში არ მოხდა რაღაცა ცვლილება მენტალური. რაღაცა გვინდა რომ ვიღაც ერთი ადამიანი ან ხუთი ადამიანი მოვიდეს სათავეში, რომელიც მოგხედავს, ამას გვიზავს, იმას გვიზავს, რაღაცას გაგვიკეთებს. პატრიარქს ხშირად მოყავს ხოლმე კენედის სიტყვები, რომ თავი ის კი არ არის მე რას გამიკეთებს სახელმწიფო, თავია მე რას გავუკეთებ სახელმწიფოს. ხო მე რას ვაკეთებ? ჩემი საქციელი როგორია? ამით იმათ კი არ ვამართლ, მაგრამ მე თუ ჩემ სახელმწიფოს ჩემი შინაგანიდან ავაშენებ. ეს სახელმწიფო ნამდვილად აშენდება, როდესაც კანონი იკანონებს, როგორი მთავარიც არ უნდა იყოს, როგორი მთავრობის წევრიც არ უნდა იყოს, როდესაც კანონი იქნება უზენაესი და ყველანი დავემორჩილებთ სწორ კანონებს, რა თქმა უნდა. ის ფიგურები ხო დიდ როლს ვეღარ უფრო მეტად კანონი შეასრულებს აი კანონს ეკნება ეს ძალა და კანონიდან გამომდინარე ქვეყანას ასე აშენდება ხო როგორ ხდება ის რომ განვითარებულ ქვეყნებში როგორ ის არის ყველა არჩევნებზე საუკეთესო მთავრობა მოდის მაგრამ სახელმწიფოები ვითარდება საიდან გამომდინარე იქიდან გამომდინარე რომ იქ კანონი არის უზენაესი კანონში ჯდება ყველაფერი და როგორც არ უნდა მოვიდეს მინიმუმ ვერ გაახუჭებს იმიტომ რომ კანონი დაიცავს მის მოქალაქეებს აი ამ ყველაფრისგან და ხა სახელმწიფო მოქალაქეები თუ რაღაც რელიგიურ მდგომარეობაში მიიღებენ მონაწილეობას, ვიღაცისთვის მისასალმებელია, ვიღაცა თავისთავად ფარისეულობას ჩათვლის, მაგრამ თუ კი ადამიანს ამ შემთხვევაში თუნდაც პრეზიდენტს შინაგანად მოუნდა რაღაცა გაეკეთებინა, მე რა ვაფასო, მე რა ვიცი რომ ვინ დამადგინა მის მსაჯულოდ რომ ის ფარისეველია თუ კარგია, ხო? მე მგონი ყველა პრეზიდენტი ზოგს უყვარს, ზოგს არ უყვარს, ხო? ესეთ მდგომარეობა, თუნდაც ნებისმიერ მთავრობა და ისე ჩვენშია ეს პრობლემა, ნამდვილად არ მინდა პოლიტიკაში გადავერთო და ვინმე დავიცა, ვინმე არ დავიცა, უბრალოდ ისე მინდა რომ თითოეულ ადამიანმა ჩვენ თავზე აიღოთ, თორე სახარებაში სადმე ვხედავთ რომ ქრისტე ვინმეს ეუბნება რომ ეს ცუდი მთავრობაა და რაღაცა ის ხო, ამ დროს დაპყრობილია ისრაელი რომის იმპერიის შემადგენლობაშია და არ გვხდება ჩვენ ქრისტესთან რაღაც პოლიტიკური მოტივები. ამ დროს ქრისტეს ძალა რამხელა იყო, ხო? როგორი დიდი გავლენა ჰქონდა, როგორ მოიპოვა ეს ყველაფერი, თუნდაც ადამიანებს სიყვარული, მაგრამ არცად არ უთქვია, რომ მოდი, ხალხს ჰქონდა ამის მოლოდინი ქრისტესგან, რაღაცა შეიცვლებოდა. მაგრამ ქრისტე ყველგან უარყოფდა ამას, რომ მე ვარ ზეციური სამეფოსთვის და არააქაური სამეფოსთვის ადამიანი, რომელთაც რაღაც თუნდაც რომის იმპერია დამარცხდებოდა და ისრაელი გაიმარჯვებოდა. არა ჩვენ ვართ ამ ქვეყანაზე წუთის სოფელში და ჩვენ ვართ მოლოდინში რომ აუცილებლად ყველანი გარდავიცვლებით ჩვენი სული გავა ამ ქვეყნიდან წარდგება ღვთის წინაშე და რას მივიტანთ ლანძღვას გინებას ფოძს რაღაცა ცუდს თუ სინანულს ელემენტარულად რითაც ავაზაკი პირველი შევიდა სამოთხეში რომ არ გონი ავაზაკზე დიდი დამნაშავე რომელი ვინმე იყოს დღეს არც რომელი ნებისმიერ ხელისუფლებაში ხო მაგრამ პირველი შევიდა სამოთხეში მაგ ლოგიკით ჩვენ შეგვიძლია ავაზაკის განუკითხოთ ღმერთს რაღაცა ბრალი დავდოთ რომ ღმერთო ეს ავაზაკი ასე ჩადიოდა რატო შევიდა სამოთხეში და უსამართლობაში
დავადანაშაულოთ ღმერთი, ხო, მაგრამ ღმერთი ხო სხვანაირად წყვეტს აი ამ ყველაფერს ადამიანების სულ სხვანაირად სულს ხედავს და გულს ხედავს ადამიანისას ღმერთი და ჩვენ რაღაც პირს სახეს და რომელ ადამიანს დღეს ვაქებ და ვადიდებ, ხვალ შეიძლება თუ პირში არა ზურგს უკან აუცილებლად გავლანძღოთ. აი თუ შეიძლება მამა, აი ამის გარკვეულ შევიყავ თავის კვირასაც ახლა. რომ მართლა ყველაზე დიდი პრობლემა იქ არის, რომ აი რომ შემხვდება ხოლმე ადამიანი და ვიღაცას მაგრა აქებს, ზუსტად ვიცი, რომ ერთ თვე შეიძლება შემხვდეს და იმ ადამიანზე ძალიან ბევრი ცუდი ამბობს. ან აი ჩემ გონებაშიც რო არ ხოლმე ისე რომ ადამიანს ვაქებ, რომ აი ეს ძალიან კაი ადამიანია, არ არსებობს რომ რაღაც ისეთი ბოროტმა არ დამანახოს. მე კი ვიცი რომ ფინტია და ალყვები ხოლმე მე, მაგრამ ნუ ზოგს ალყვები სიტყვაზე, მაგრამ ანუ ამ შემთხვევაში არ შეიძლება რომ მე ეს ადამიანი არ დამანახოს ისე რომ აი რაღაცა ფიქში მაინც არ წამოვიდეს ის რომ არ არის ესეთი კაი ადამიანი, ისეთი, იმიტომ რომ ადამიანი მაინც ცოდვილები ვარ და ეხა ყველა ვერ დაგინახავს ისეთად რაღაც ანგელოზად რა ისიც ხედავს შენში ნაკს, ყველა ეძებს ვიღაცაში რაღაცა პრობლემას, ხო? რომ რაღაცნაირად დააკრინონ, ხო, მის ერთმანეთის თვალში რაღაც ერთმანეთი თუნდაც და აი შემთხვევაში აი ამას როგორ უნდა გავიქცეთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მე-1000-ჯერ ამბობ, აქ მაინც ვერ გაიქცა ადამიანი ამ პრობლემას რა და ბევრი მოძღვარი ხსნის ხოლმე ამას და შეიძლება თქვენც ვერ გაიქცეთ, მეც ვერ გავიქცეთ და ასე შემდეგ. ვიცით სიძულვით ჩვენ სახარებიდან რაღაცა გარკვეულ მომენტს ამოვიკითხავთ, რომ აი ესეა რა, ეს რა კარგია, მე რომ აწყობს იმას და სახარებაში ხომ წერია გიყვარდეს მტერი შენი, რა განიხილება ამ ყველაფერში, ხო, როგორია მტრის სიყვარული, ხო, ჩვენ თუ საკუთარი ოჯახის წევრი არ გიყვარს, ახლობელი ნათესავი ნებისმიერ ქართველი, ხო, ქართველი არ გიყვარს და ამ დროს სახარებას რაღაცა დიდი რაღაც წუხარე სახით ვკითხულობთ ხოლმე და აი ამ მომენტს წავიკითხოთ, როგორც მამაო ჩვენოში მომიტევენ ჩვენ, როგორც ჩვენ მიუტევთ. ანუ ყოველ დღე მამაო ჩვენოს ვამბობთ, ღმერთს პატიებას ვთხოვოთ თან ისევ მომიტევ, როგორც მეც მიუტევ, ანუ მაგრამ სულ გვინდა რომ ჩვენ გვაპატიონ, მაგრამ ჩვენ არავის არ ვაპატიოთ, ხო? გვეუბნება მაცხოვარი რომ გიყვარდეს ტერი შენი, ჩვენ არ გვიყვარს ტერი კი არა, მოყარე და ახლობელი არ გვიყვარს, ვისაც ჩვენ შეიძლება არაფერი არ დაუშავებია და ზოგადად სიძულვილი იმ ადამიანის დაავადება და პრობლემა უფროა, ვისაც ძულს ვიდრე ვინც ძულს, ხო, იმ ადამიანს საერთოდ არ შეიძლება მის სიძულვილი თავისთვის იცხოვოს, მაგრამ შენ რომ გძულს, შენს სხეულში რაღაცა მძიმე ძალა არის, რომელიც რაღაცა სიმსივნესავით ედება მთელ სხეულს, გძულს ერთი, თუ კი ერთი შეგძულდა, მერე მეორე შეძულება ადვილია, მესამე, მეოთხე და ძალიან ადვილად გადადიხარ ისეთ მდგომარეობაში, რომ ყველაფერი შეიძლება ადამიანს შეგძულდეს, არაფერი არ მოგეწონოს, ვიღაცამ შეიძლება სულაც კარგ ადამიანზე რაღაცა ნეგატიური გითხრას და იმაზეც ესეთი შთაბეჭდილება ჩაიქნა, იმიტომ რომ დაავადებული ხარ სიძულვილით ადამიანი, გძულს და ძალიან ადვილად ედება ნებისმიერ სხეულის ასოს ეს სიმსივნური რაღაც ჩავთვალოთ წარმონაკლი, რაც არის სიძულვილი და მე თავისთავად დაავადებული ადამიანის განკურნება ცოტა ძნელია თუ ცოტა კი არა პრაქტიკულად შეუძლებელიც არის თუ ისევ ქრისტესთან და თუ ისევ სინანულით არ მივიდა ღმერთთან და არ თქვა რომ ღმერთო ვაშავება ამ ყველაფრით მაპატია. დიახ. და ეს აღიარება თუ შეიძლება დარწმუნებული ვარ, ეხა რომ მოდიან ხოლმე თქვენთან მამაო, ისე ყველას ეს პრობლემა აქვს, ხო, ძირითადად ახსარებას და იმას და აი ამ აღიარება გიჭირს, იმიტომ რომ სულ ყოველთვის ეძებ და უპოვი იმას მიზეს თუ რისთვის გეზიზღება. ხო ადამიანი ხარ რაღაცა კი ზიზღი თვითონ არ არის მართალი, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც იმ მიზეზს გაძლევენ, რომ არ გიყვარდეს, ხო? ამ შემთხვევაში ხა, მამაო, მოდი ჩვენ არ დავიწყოთ ის, რომ სიტყვაზე რაღაცა ყველა შეგვიძლია, ყველა ცოდვას მოვუგოთ. ვერ მოვუგებთ ამ ცოდვას, ფაქტია, ხო? ისეთი ის არის, რომ ერთი ხო ცოდვა არ უნდა მიიჩნიოს ადამიანმა რაღაცა გამოსავლად, რომ აი მაგალითად როგორ არის, ხო, რომ 10 მცნებით არა კაცკლა დანაშაულია, არა იმრუშო, მრუშობა წახალისებულია. ორივე ღმერთმა მოქცა, ორივე მცნება გვერდი გვერდზე და ადამიანები როგორ ვაკეთებთ? ანუ ერთ შემთხვევაში არა კაცკლა დიდი დანაშაულია ციხეში თუ იმრუშებ ადამიანი შეგიძლია კიდე სხვაგანაც იმრუშო, რამდენჯერაც გინდა იმრუშო. ისე ერთი და იგივე ღმერთმა დაგვიწერა ეს ორივე მცნება და ის 10-ვე მცნება. მაგ შედარებითი ხო არის მამაო, ეხა ის უფრო ნაკლებად ალბათ. არ მგონია გვერდი გვერდზე და ორ-ორი სიტყვის წერი არა კაცკლა არ იმრუშო და ღმერთმა უკეთ იცის ჩვენ ღმერთს რაღაც ისე არ ჩაუთვლია რომ მე ესე მინდა და არ გააკეთოთ. ღმერთმა ნახა და იცოდა ღმერთმა ჩვენთვის რა იქნებოდა მომაკვდინებელი და ცოდვა და არა კაცკლაც და ეს ნებისმიერი ცოდვა მომაკვდინებელი ცოდვები შედის და იქიდან იმიტომ წერია გვერდი გვერდზე ეს ყველაფერი და აი ესე ჩვენ რაც გვაწყობს იმის არ დაცვა და რაღაც გვაწყობს იმის დაცვა, მე მგონია ეს არის ზუსტად ფარისეულობა, რითაც დავიწყეთ ჩვენ საუბარი.
დიახ და უბრალოდ რა არის ისა რა ქვია არ მინდა რაღაც გაუდიდო ხო ხდები ზოგს პატარა ცოდვა აქვს ზოგს დიდი ცოდვა აქვს ესე და ანუ ხო ხდებით რაღაც ხარისხზე ცხოვრი ხა სად კაცის კვლელი და სად სიტყვაზე ასანთის ღერი რო აიღო ხო ადამიანი წინა მომენტს სხვა რამე უწერიათ რომ რა მნიშვნელობა აქვს ხო ერთი დიდ ქვას აიღებ თუ რაღაც კენჭებით აგროვული რაღაც ტომარას ორივე ერთნაირად მძიმე შეიძლება იყოს ხო რაღაცა დიფერენცირება რომ ის ცოდვა უფრო მსუბუქია და ამას ჩავიდე ის უფრო მძიმეა ამას არ ჩავიდე რაღაცა ზუსტად პატარა ცოდვიდან მიდის ადამიანი დიდი ცოდვისკენ. ანუ როდესაც პატარას მოიტყუები და თვითონ ხო თulis ხომ აი აღსარებით მომდიან ადამიანები რომ აი რა მექნა უნდა მომეტყუებინა სხვა გამოსავალი არ მქონდა რომ უნდა მომეტყუებინა. ხო თითქოს არაფერი. და მე ვეუბნები რომ იცი რა პატარით იწყება დიდი. ანუ დღეს რომ ცირეზე მოიტყუები, ხვალ დიდი ტყუილიც არ გაგიჭირდება, იმიტომ რომ მიჩვეული იქნება ერთხელ გამოსავალი ნახე იოლი მოიტყუე და გაგიმართლა მეორედაც და უკვე მე დიდზეც წამსველი იყარო დიდზეც მოიტყუო და უკვე ვერა სინდისიც აღარ შეგაწუხებს ადამიანს ხო იმ პატარიდან ისე იქნება მიჩვეული ნელ-ნელა გაზრდით რომ დიდი ტყუილი ჩემთვის უკვე ტყუილი აღარ იქნება და ამასაც გამოსავლა ჩათვლი რომ რა უნდა მექნა აბა სხვას ვერ მოვიფიქრებ ანუ წეუბნები რომ იცი რა მოდი ცოტა ხნით მეთხანს დაფიქრდი უცებ კი ნუ ეტყვი პაზლს აი ნახევარი საათი იფიქრე და მოიფიქრე ისეთი სიმართლე რომელიც იმ ტყუილზე კარგიც შეიძლება იყოს და რაღაცა მატყუარ არ იყო ადამიანი რა. რაც კიდე რამის თუ დამატებთ იცით რატომ ამაო ეხა მე რას ვამბობ იცით ყველა რაღაცნაირად ცდილობს ეხ თქვენ ვიცი რომ ამბობ და რომ ვიღაცას არ უნდა ძულდეს, ვიღაცამ არ უნდა იმრუშოს, ვიღაცამ არ უნდა მოკლას, გასაგებია. მაგრამ ადამიანები გავჩნდით ამ ქვეყნად, ეკლესია გაჩნდა, მოძღვარი გაჩნდა ამ ქვეყნად იმის გამო, რომ ეს ყველაფერი ხდება და საჭირო იყო, ხო? ექიმი იმიტომ გააჩინა ღმერთმა ამ ქვეყნად, რომ ვიღაც ავად გახდებოდა და უმკურნალებდა, ხო? ამ შემთხვევაში მამა ყველა რაღაცნაირად ცდილობს, რომ თავის გასაჭირი რომ რაღაცნაირად გამოისყიდოს, რაღაცნაირად ეხლა თქვენ რომ წინ გიდევთ ეს პატარა ბუკლეტი და ის ხატთან დაკავშირებით კიდე მინდოდა რომ აი ბევრი ადამიანი ხა იგნე მაშინ ეკლესიას არ უნდა შეუშვა ვიღაცა რომ აუ შენ ცოდვილი ხარ შენ ხვალ მოიტყუები ზე კაც მოკლავ ეხა დღეს თუ იტყუები ზე კაც მოკლავ ხა ეგრე რომ დაუშვა თუ არაუდები საწავად წარმოიდგინეთ ანუ და ეკლესიაში არ შეშება ვისინება ყველას აქვს ეკლესიის შესვლის უფლება ტაძარში შესვლის უფლება და ჩვენ ხადაგებთ იმას რასაც თითქოსგელი რასაც ნათლისმცემელი ხადაგებდა სინანულს ხო ადამიანმა უნდა მოვინანიოთ ჩვენი ცოდვა როგორც კი სინანული რა არის ხო რომ შენ შეცოდე და აღარ გინდა ეს ცოდვა ჩაიდინა. ხო, არის შეცდომა და არის დანაშაული. ხო, შეცდომა ყოველას მოგდის, რაღაცა ცოდვას მოვინანიებთ, მაგრამ მე თუ აღსარებაზე იმ მოტივით მივიდივარ, ხვალ ისე ამას ჩავიდენ. ანუ ხოლ შეცდომას კი არ ჩავდივარ, დანაშაულს ჩავდივარ. და იმ იმედი რომ ამას ისე ვეტყვი აღსარებაში და ყველაფერი კარგად იქნება და დაალაგდება და ეს რაღაც საკუთარი თავის მოტყუება არის პირველ რიგში ადამიანების მიმართ. დიახ, მაგრამ თქვენ ხო ხართ ვალდებული მამაო რომ აი სიტყვაზე მიიღო და რაღაც იმიტომ რომ იცი რატომ და აღსარებაზე არავის არ გითხოვს უარი პირიქით დიდი სიხარულით როგორც უძღებს შულს ჩვენს უძღები შვილები ვართ ღმერთთან და ჩვენს მოძღვრებთან და ჩვენს გვიჭირს ზოგჯერ აღსარების თქმა და ჩვენც იგივეს გავდივართ რასაც ნებისმიერ ადამიანი აღსარების წინ დიახ და იცი რატომ აი ხა ესე რომ შეხედოს ადამიანმა რამდენად გამოადგება იმიტომ რომ აი მაგალითად აი ეს ადამიანი ხა იმას რომ სიტყვაზე უცხავ შენ აი პატარას რო იტყუები ხა ხვალე კაცსაც მოკლავ დიდს მოიტყუები კერე იმას გააკეთე მამას აი სიტყვაზე რამდენად არის მორგებული ადამიანზე ან ვინმეს გამოადგება თუ პირიქით დაღუპა ხო შეიძლება რომ ვიღაცას გამოადგეს სიტყვაზე ხო ბავშვო აი აღარ მოიტყვა აღარ მაგრამ აი ის რომ ამბობთ ეხლა თქვენ რომ სიტყვაზე აი პატარა ტყუის ვინც ამბობს ხვალე დიდ სიტყვის და ვაიმედე და დაიღუპება და ვინც მრუშობს ზე კაც მოკლავს სიტყვაზე ვამბობ ხო აი ეს რამდენად არის ახლოს ანუ ადამიანური ანუ როგორ უნდა ვიაზროთ რატომ ვიარეთ სკოლაში რატომ ვიარეთ რომ რაღაცა გვასწავლონ ხო რატომ დადიან სკოლაში რომ რაღაცებს სწავლობ არა მე ვკითხულობ თუ გამოგვადგება ხო ხდებით დიახ მოსული ვეუბნები რომ შენ თუ დღეს ცირეზე მოიტყუო ხვალ შეიძლება დიდზე მოიტყუო ეს არის ვასწავლი იმ ადამიანს იმიტომ რომ ეს ხო პრაქტიკაა ჩვეულებრივ რომ ფრთხილად იყოს და ეცადოს რომ არ მოიტყუოს ხო რა უნდა მაგის იმას რომ ადამიანი უფრო ფხიზლად და უფრო ფრთხილად იქნება ეს კი არ გამორიცხავს ის სხვა დროს არ მოიტყუებ მაგრამ თუ კი იმუშავებს საკუთარ თავზე რაღაცა იფიქრებს რომ ტყუილი არის ცუდი და რა თქმა უნდა ტყუილი არის ეშმაკის სახურება და ეშმაკის საქმე ღმერთთან ტყუილს არაფერი საქმე არ აქვს ხო ჩაიხედოს ბიბლიაში და წაიკითხოს სადმე რამე ღმერთთან ტყუილთან და ღმერთის და ტყუილის კავშირი თუ არსებობს თავიდან ბოლომდე ეშმაკის მსახურებაშია ტყუილი და ამ ცირეთი იწყება დიდიც და თუ კი ადამიანს ეუბნები რომ
ვიცი რა, ფრთხილად იყავი, რომ შეიძლება მე მიეჩვიოთ ყვილებს და დიდად მოიტყუო, მაგაში კარგის მეტი მგონი არაფერი არ არის. ყველას ერთნაირად მიაწვდი ამას და ზოგი გაიგებს, ზოგი არ გაიგებს, რა თქმა უნდა. ანუ აქ ტყუილი ის სიმბოლურად მოვიყვანით, თორემ ნებისმიერ სხვა ცოდვაზეა, ხო? მცირე პატარადან იწყება ის დიდის, როგორც იზრდება ნებისმიერი სიკეთე, სათნოება, განათლება, ასევე იზრდება ცოდვაც და ნებაც ადამიანში, ხო? გაჩნია რას მიაქცევ ყურადღებას. და ეს ბუკლეტთან დაკავშირებით დიახ, თუ შეიძლება რომ გითხრათ, მამა, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ყველანი ცოდვილები ვართ, ამ ცოდვების გამოსყიდვა ყველას უნდა რა. ხო და აი გვაქვს საშუალება რომ სიტყვაზე ისეთი მომენტი არის, რომ სიტყვაზე რაღაცა დავეხმაროთ იმას, რომ ჩვენ თავს დავეხმაროთ, ამიტომ თუ რაღაცა აი ჩვენი წილი იდება, იქ აი სიტყვაზე მახათა შენდებოდა, ის სამება შენდებოდა თუ ნებისმიერ რაღაცა პატრიარქმა კითხვა, ეკლესიასო ღმერთი აშენებსო და ვიღაცამ არ მიიწერო თუ არც სამება, არც ნებისმიერ რაღაცა, იმიტომ რომ მართლა ღმერთი აკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ამაში მონაწილეობა რაღაცა თხლად მივიღოთ ჩვენი გონებით, ჩვენი ფიქრით, ჩვენი თუნდაც შეწევნით და ასე შემდეგ მატერიალური ეს იქნება თუ არ იქნება, ხო? მაგრამ მე აუცილებლად ბევრი ადამიანი ვინაიდან ზოგი უცხოეთში მყოფი ხარ, ზოგი რაღაცა უყურებთ ინტერნეტითაც ისე, ხო? აუცილებლად მინდა რომ დავეხმარო მამებსაც და ჩვენ საერთოდ საქართველოს დავეხმარო რაღაცა ჩემი მცირედით იმით რომ სიტყვაზე ეს გაჟღერდეს თუნდაც ჩვენგან და აქ იყოს ნათქვამი და აქ მორბენანის ტრიქონიცა აქვს მამაოს ხატის თუ შეიძლება იმ ხატთან დაკავშირებით რომ უამბოთ მამაო დიახ აი მორბენანის ტრიქონში დიახ მისი უწმინდესობის ლოცა კურთხევით იქნება ეს ძალიან ლამაზი და დიდებული იყოსაც ცოტა ხანი თუ შეგიძლიათ ეგ ხატი დიახ დიდებული ხატი მოგესწრება წელამდელი წელი კანონმდებლობითაც ესე აღნიშნა ღვთისმშობლის წილხედრობა მიიღო სახელმწიფომ კანონად 12 მაისი იყო ეს დღესასწაული გაიხსნა მახათას დიდებული ტაძარიც და წმინდა ნინოს შემობრძანების 1700 წლის თავია. და ამ ყველაფერთან დაკავშირებით მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით მამა ილიან ასცემ სამების ტაძრის წინამძღვარი იდეით იქნება ეს ძალიან ლამაზი და დიდებული ხატი, რომელსაც ეწერება ღვთისმშობლის წილხედრი საქართველოს ძალიან ძვირფასი იქნება ეს ხატი მინანქარში იქნება დათი კაკაბაძე ასრულებს აი ამ ხატს. და ასეთი ინიციატივა რომ ყველა ადამიანმა მიიღოს აი ამ ისტორიულ მოვლენაში მონაწილეობა ძალიან მცირედ და თუნდაც კეთილისურვილით რომ ეს ხატი იქნება და რაღაც იქნება ისეთი ხატი რომელთანაც მიხვალ და იტყვი რომ აი თუნდაც მცირედი რაღაცა შეგიწირავს აი ამ ხატისთვის და ეს დიდებული ხატ ამ დიდებულ ხატში მცირედი მონაწილეობა გაქვს მიღებული ხატის ღვთისმშობლის უკან ფონზე არის საქართველოს გამოსახული ივერია და არის წმინდანები ირგვლივ და არის ასევე ის სასწაულები რომელიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს უკავშირდება და ესეთი ლამაზი დიდებული ხატი დაიდოს ბინას ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში ყველაზე ეს ერთ-ერთი ძალიან ლამაზი ღირსშესანიშნაობა იქნება არის ხომ ამაზეც ასეთ ხატებზეც რაღაც წამოყვედრება ადამიანების რომ აი ცით რა გაჭირვებული ადამიანები არიან და მოდი ეს თანხა ამ გაჭირვებულებს მივცეთ ხო ეს ცოტა ესეთი მდგომარეობა ამ ლოგიკით ჩემი აზრით მე მიფიქრე ამაზე ხო მაშინ არც სვეტიცხოველი აშენდებოდა, არც ჯვარი აშენდებოდა ეს ხალხი რო გამოსულიყვნენ, რომ აი, მოდი ღარიბებს დავეხმაროთ, სვეტიცხოველი არ ავაშენოთ, ჯვარი არ ავაშენოთ და ღარიბებს და ეკლესიას თუ ვინმე პირნათელია ღვთის წინაშე პირველი ეკლესია, ვინც მართლა გაჭირებულებს ათასობით და ასობით გაჭირებულს ყოველდღიურად ეხმარება და აპურებს, მაგრამ თუ კი ხატი შეიქმნება თუ კი ტაძარი შეიქმნება ამაში კარგის მეტი არაფერია და კიდე იცით რა არის რომ აი ეს გაჭირვებული ადამიანები ვიზეც ეს ხალხი საუბრობენ ხოლმე გაჭირებულებს დავეხმაროთ იმ ადამიანებს უყვართ ეკლესია უყვართ პატრიარქი უყვართ თუნდაც ის ხატი რომელიც იქნება სულაც არ საჭიროებენ იმ ადამიანების დაცვას რომლებიც ამბობენ მოდი ამათ დავეხმაროთ ხო რაღაც იმაში გადასდით ხომ რაღაც რიტორიკულ კითხვა-პასუხში რომ აი უნდათ რომ ამით ეკლესია დააკნინონ რაღაც რომ ეკლესია აი ძვირფას ხატს ქმნის და ღარიბს არ ეხმარება ეკლესია და ის ადამიანები თუნდაც ის გაჭირვებული მოვა ერთლარს თუ თუნდაც 50 შეწირავს აი ამ ხატს ვინცაც თითქოს იცავენ რომ აი ამას დავეხმაროთ და ის ადამიანი არაფერს არ იღონებს აი საერთო და ერთობლივ დიდ საქმეში ესეთ ადამიანებს რა ვიცი ღმერთმა სინანული მისცეთ რომელიც დღე და ღამე იმით იწყება რომ ეკლესია რით დააკნინონ ეკლესიას რა
შეურაცხყოფა მიაყენონ, თითქოს მოტივი კარგი აქვს, რომ ამას რო კითხო ქვეყნის აღმშენებლობისთვის აკეთებენ, მაგრამ ვერავის ვერ უშენებია ისტორიიდან ძალიან კარგად ვიცით იმ ადამიანებს, ვინც დედა ეკლესიას შეეწინააღმდეგა და დაუწყო რაღაც ქილიკი და შეურაცხყოფის მიყენება. ღვთის შეწევნით ეს ხატი შეიქმნება, კარგი იქნება, რაც უფრო მეტი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას ამ ხატის შექმნაში, ყველა ადამიანები განსაკუთრებით თუნდაც ემიგრანტები, რომლებსაც რაღაც ეკნებათ იმის სასწოება ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შედაცავდა და განსაკუთრებულად ეს ხატი შექმნეს და აი ამ ხატში მცირედი მონაწილეობა მიიღეს იმ პერიოდში, როდესაც თუნდაც ოქტომბრის წელი გვაქვს და არის 1700 წლის თავი წმინდანოს შემობრძანების, რაღაც როგორ თქვა, თითქოს ძეგლს უდგავთ აი ამ ყველაფერს, რაღაც ძეგლი დავდგით ამ მდგომარეობის, რომ ეს დღე ავღნიშნეთ რა. და ამ ქილიკს კიდე რაც შეეხება, დაახლოებით იგივენაირად ხდებოდა, როდესაც ნოე კიდობანს აშენებდა. ესეც უნდა აღვნიშნოთ, ხო? დასცინოდნენ ხმელეთზე, რატო აშენება ხელა კიდობას, წყალი იქ ახლო-მახლო არცად არ იყო. ამ დროს ნოე რწმენით აკეთებდა ამ ყველაფერს და იცოდა რაც მოხდებოდა და დაახლოებით იგივეა ჩვენი წიხვდომილობაც, დაახლოებით იგივეა ჩვენი მდგომარეობაც. დაცინვასაც ვიტანთ, ამ რაღაცა განსაცდელებსაც ვიტანთ, ძალიან მძიმე ყოფასაც ვიტანთ, მაგრამ ღვთის შეწევნით ეკლესია კლდეზეა დაფუძნებული და ჭენი ჯოჯოხოთისანი ვერ მოერევიან მან, მით უმეტეს, როდესაც ყავს უწმინდესი და უნეტარესი ჩვენი პატრიარქი, რომელიც არის მართლა ბურჯი დღევანდელი ჩვენი მდგომარეობისა, ჩვენი ეკლესიისა, რომლის მხრებზეც დგას დღევანდელ დღეს ეკლესია. ძალიან ბევრი ადამიანს დაეხმარება შემდეგ ეს ხატი, მე ვიცი, მამა ილიას წინათ ხატიც რო იყო, რომ ამდენი იშრომა იმასგან და ამდენი ადამიანი გააერთიანა, ამდენი ეპარქია გააერთიანა და ზუსტად ვიცი, რომ დღეს აი ამ ხატზე თუნდაც ან ნებისმიერ შესაწირს ეკლესიაზე რო ლაპარაკი არის ხოლმე ეკლესიის შესაწირი, ზუსტად ისინი, ვინც ლაპარაკობენ ცხოვრებაში ერთი აგური არ აქვთ მოტანილი ეკლესიაში, პირიქით იქიდან აქვთ ყველაფერი წაღებული და თავის ცხოვრება შექმნილი და იმ ლანძღვით აქვთ ის გრანტები და რაღაცე მოპოვებული და ფაქტობრივად მაგით ცხოვრობენ და ეკლესია რო არ იყოს და ეკლესია რო არ ლანძღონ და სასულიერო პირები ალბათ ჩირები იქნებიან და ეკლესია ამის სიკეთისაც აკეთებს იმის იქით კიდე ლოგიკურად რო დავფიქრდეთ, იმიტომ რომ ეს გარკვეული სიკეთეა ჩვენი მხრიდან, ეკლესიის მხრიდან, იმიტომ რომ არ იყო ეკლესია საერთოდ ადამიანების ის არის, რომ აი ამ ცუდ საქმეში იღებენ თანხას. ანუ გაყიდულები თუ რაღაცა. ხო და მერტმა ისინიც მოაქციონ, ისინიც ქართველები არიან გიორგი და ისინიც იმათაც უნდათ რომ თუმცა პატარიდან იწყება მამაო გაგახსენდა და დიდზე გადადის. იმათაც უნდათ რომ საქართველოს კარგი და უკეთესი იყოს, მათ ასე ესმით. ანუ მათ მდგომარეობაში შეიძლება დავინახოთ სიკეთე, რომ იმათაც გონიათ რომ საქართველოს მათ რო გონიათ ისეთი უნდა იყოს. და რაღაცა კარგს იმაში ხედავ, როგორც ყველა ადამიანში ღმერთმა ჩადო მის ხატება და მსგავსება და რაღაცა სხვა ბუნების ადამიანი არის, ნებისმიერი ადამიანი ღვთის ხატება და მსგავსება, ზოგი ვინ როგორ განავითარებს ამ მდგომარეობას, შეიძლება ბევრ ადამიანზე წინ მისინი გარბონენ სასუფეველში, ისე დროს მიეცეთ სინანული, როგორც ამის ცოცხალი მაგალითი ავაზაკია, რომელიც ძალიან დიდი დანაშაულის გამო ჯვარზე იყო გაკრული და პირველი შევიდა სამოთხეში. ძალიან დიდი მადლობა, თუმცა ეს ავაზაკი იშვიათი გამონაკლისია და ეხლა მათ ნუ ექნებათ იმედი, რომ ესე ეკლესიის ლანძღვი და იმით ცხონდებიან, იმიტომ რომ ავაზაკი ეკლესიას არაფერს არ ერჩოდა და ცუდს არ აშავებდა ისეცო სასულიერო პირებს ლანძღავდა და რაღაცა და პირიქით კიდე რაღაც სხვა საქმეებიც იყო იქ, რის გამოც ცხონდა, ხო? მარტო ის არ იყო, უბრალოდ მისი აღიარება იყო ყველაზე მთავარი იქ და ეს ადამიანები უბრალოდ არც არ აღიარებენ. ყოველთვის იციან რა არის სიმართლე, იმიტომ რომ ავაზაკის დრო სხვა იყო და ეხა სხვა დროა, ყველაფერი იცის, თეთრიც და შავიც გარკვეულია, მაგრამ აი ამას რო ვერ ხედავენ, არ ხედავენ, განა ვერ ხედავენ, უბრალოდ შეგნებლად ახედავენ და ძალიან კარგადაც იციან, რასაც ებრძვიან და ღმერთს ებრძვიან პირდაპირ და რაღაც ცოტა რთული არის ეს სიტუაცია. მაგრამ არა უშავს ეს სადაო საკითხია. ბოდიში, მაგრამ მათი კრიტიკით ეხლა ჩვენს წეღან რა თქვი, იმათ ჩვენს გავსებით, ერთმანეთის ყელის ღრღნაში მტერის წისქვილზე ვასხავთ წყალს. ჩვენც ანუ რასაც ისინი გვიკეთებენ, ჩვენც დაახლოებით იგივეს ვაკეთებთ მათ მიმართ, რაღაცა აი მტერი გვიყვარდესო საუბრობდი და რაღაცა ისე საუბრობ, ჩვენც მათ პირადად შეიძლება მეც ხშირად რაღაცა აგრესიულიც და რაღაცა ცუდათაც მithქვამს და ღმერთმა ყველას გვაპატიოს და ღმერთმა მოგცეს იმის შესაძლებლობა, რომ ერი გაერთიანდეს, ერი შერიგდეს, ეს არ იყოს ლიტონის სიტყვები და რაღაცა
განსაცდელმა არ გაგვაერთიანოს რა ჯობია რომ ჩვენით გავერთიანოთ თორე განსაცდელში როგორც აი ომის დროს გავერთიანდეთ ისეთი გაერთიანება რა თქმა უნდა მაგრამ ასე ჭირში გაერთიანებას რაღაცა სიყვარულში და სიხარულში გაერთიანება რა თქმა უნდა ჯობს დიახ ძალიან დიდი მადლობა და რა ვიცი კიდე ას დაამატებთ მამა ამასთან დაკავშირებით ანგარიშის ნომერიც გადის იქ თუ შეიძლება კიდე რომ გავუშვათ თქვით ეს ყველაფერი შესაძლებლობა რომ შესაძლებლობა მოგვეცით რომ ეს გვეთქვა რომ კეთდება ესეთი ლამაზი იქმნება ესეთი ლამაზი ხატი რომელშიც ყველა ადამიანი ვინც შესაძლებლობა და სურვილი ექნება მონაწილეობას მიიღებს იქნება ამ ხატის კტიტორი და შემსრულებელი თითოეული ადამიანი როგორც აი თუნდაც როგორც აღნიშნა წეგან მახატას და აშენდა ეს ლამაზი და დიდებული ტაძარი ძალიან დიდი მადლობა მამა ესეთ ლამაზ საუბრისათვის და კიდე თუ შეიძლება მინდა რომ ბევრი ისაუბროთ წინ კიდე 1-7-8 წუთი არის დარჩენილი და თუ იტყვით კიდე რა შეიძლება თქვათ იმიტომ რომ რა ისეთ მამა პრობლემა რაშია ეხა წეგან მე რო ვახსენე და რო თქვი რომ ისა თქო რა ქვია კი კარგია ეხა თქვენი მოვალეობა არის რომ ეს ადამიანები დაიცვათ მაგრამ სწორედ იმიტომაც გჯის ღმერთი რომ ესეთი ადამიანებად ვიქეცით ჩვენ ღმერთი გჯის რაღაცა ანუ წყალებში ხა ნუ აი ვიცი რომ არა იცით რა ზარალდება ბავშვები შეიძლება გვიყურებენ და ზარალდებიან ბავშვების რომელსაც ესმით თუნდაც ტელევიზიაში ლიბერალურად მომიუდგეთ ხრიდა რომ ღმერთი ვიღაცას ჯის და ღმერთი არის დამსჯელი და ანუ ჩვენ ახლა პირდაპირ გაითქვენ ახლა წერა კონტექსტებზე რომ ამოგდით ამოგდებ ამოგლეჯელი სიტყვებით და ნუ ამომიგიჯოთ ხო და ყურში ეგეთი რაღაცები ხდებათ ადამიანს ღმერთის ჯის ღმერთის არა იცით რა მე გეტყვით მაშინ აი რა დაუხადა არა ღმერთის სიყვარულია ჩვენი საქციელები გჯის ჩვენ თუ ცოც ვიტყვი და ჩუწოდი დაგვიმართება ღმერთი რა ჩვენში აი რაღაცას გეტყვით მაშინ ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ის მე მაგალითად ღმერთის დაშვება რომ ესე მიუშვა სიტყვაზე ადამიანი რომ აი ამდენი თვითკვლელობები ხდება ამდენი პატარა ბავშვი კვდება ამდენი უგზნობი ადამიანი რო არსებობს ეს არის უკვე ჩვენთვის სასჯელი უნდა იყოს ხო მიხვდით ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ეს არის დასჯა აი თუნდაც თქვენ რომ ამბობთ აი ღვთისმშობელს ჩვენ რო ღვთისმშობლის წირთხელით ქვეყანაში ესეთი ბოღმები სუდები საზიზღრები არ უნდა ვიყოთ ხო ესეთები რო ვართ ეს არის უკვე სასჯელი მე სასჯელში იმას გულისხმობ მათ რას კი არ გულისხმობ რომ გირთხავთ არა ჯის ჩვენი საქციელები ხო და ეს ღმერთმა ხო დაუშვა ჩვენ ღმერთმა შექმნა კანონზომიერება სფერი არ ჩამოგვარდება ღვთის დაშვების ღმერთმა რომ თუ წაიქცევი რაღაცა დაგიშავდება მაგრამ ღმერთმა კი არ წაგაქციან ღმერთმა კი არ დაგიშავა შენ წაიქეც და შენ დაგიშავდ ხო მაგრამ ჩვენ რო ვიყოთ ღმერთთან ხო არ წავიქცევით მაგას გეუბნებით რომ ღმერთი თუ არ არის ჩვენთან ჩვენთვის ხო უნდა იყოს სასჯელი უნდა წავიქცეთ მაგაშიც ღმერთის განზრახვას და ნებას დავინახავთ ანუ არის ახლა ეს არის ძალიან დიდი აი ღმერთთან ყოფობა ერთ-ერთ პატერიკს თუ წაიკითხავ ნახავ რომ ახლა მაგალითად ერთ-ერთ წმინდა მამას მაგალითად ხიჭვი შეერჭო ფეხში და აი ხიჭვით გააგრძელა სიარული ღმერთს რო ანდომებოდა ის ხიჭვი არ შემერჭებოდა ვიღაც ეს შეიძლება სასაცილო იყოს მაგრამ ეს მისი ძალიან დიდი რწმენის ნაყოფი იყო იმ დროს როდესაც ახლა ჩვენ ვკითხულობთ წმინდა მამებს ის მესამე-მეოთხე საუკუნე განსაკუთრებით როდესაც მეუდაბნეობა და ეს იყო ხო შეიძლება სასოწარკვეთილებაში ჩავარდი ადამიანი იმას რო კითხულობ იმიტომ რომ ისე ვერ იცხოვრო მაგრამ რაღაცით რომ მოგწონს და რაღაცით რომ სიმპათია გაქვს უკვე კარგი ადამიანს ესეთი ცხოვრების. არა იცით რატომ იცით რა მინდა თქვა რომ აი თქვენ რომ წერათ თუნდაც მშობელი რაღაცა ხო შეიძლება ეხლა არ არის ეს მართალი ხედვა მაგრამ მე მაინც მინდა რომ გითხრათ რომ მე ამჩევია ხო იმ მოძღვრთან კამათი ამჩევია მაგრამ ეხლა ადამიანის მეტი სასჯელი რა გინდა რომ ადამიანი გაჩდი ღმერთმა გაგაჩინა ამ ღმერთს მოუბრუნდი და ღმერთზე აუქს ლაპარაკობ, ვინც ღმერთისიანია, ვინც შენი ძმა არის, შენთან ერთად რო გააჩინა, მათზე აუქს ლაპარაკობ, ეკლესიაზე აუქს ლაპარაკობ, სასულიერო პირებზე აუქს ლაპარაკობ, სიტყვაზე ეს არის სასჯელი ღვთისათურე. მე იმას კი არ გეუბნები რომ ღმერთი ჯიშა ჩამოდის და გცემს მეთქი. არა. მე რას ვამბობ, სასჯელში რას გულისხმობ? ღვთის დასჯა არ არის მადლის გარეშე რო არის ადამიანი დარჩენი და ზოგი რო ეკლესიას ძარცვავს, ზოგი რო ამას აკეთებს, ზოგი იმას აკეთებს, აგერ ქალი გააუთავეს გუშინ. მეტი, აბა აი ეს ღმერთმა დააჯილდო არ დასაჯა ის ადამიანი ფულის გამო ადამიანს რო აუთავებს? აი მე უბრალოდ მე მესმის ესე რომ ეს არის სასჯელი ადამიანის, იმიტომ რომ შემქნა მსრული ჯიგარი, კაი ადამიანი და უცბად მე ვარ მოღალატე, ცუდი, ფლიდი, მატყუარა, თუნდაც თქვენაოდ ეს არის სასჯელი ადამიანის, თორე იმას კი ამბობ რომ ისე ჯის მეთქი რომ დიახ. ხო არის აი თუ შეიძლება ამას დავარქვათ სასჯელი, დიახ. ადამიანები ამ ძიმე საქციელოს თუ არ შეინანებენ თავარი სასჯელი მე ელოდებათ ხო, როდესაც საყოველთაო განკითხვა იქნება. ანუ იქნება სასჯელი. ანუ ღმერთ შეუძლია რომ დაისაჯოს. ადამიანები ცხოვრობთ აღდგომის მოლოდინით და იქნება მეორედ მოსვლა და იქნება საყოველთაო განკითხვა.
ერთმა დაგვიფაროს რომ აღმოჩნდეთ ღვთისგან მოშორებით ხო ხო აი მაგას გულისხმობს სასჯელში ადამიანი ასე მოუნანიებლად გარდაიცვლება და აი ამ საქციელებით აი ამით ხო რა თქმა უნდა ის ადამიანი მერე იქნება იმის სასჯელი ყველაზე მძიმე შეიძლება აქ იმის 1000-ედი ვერ იგზნოს იმ ადამიანმა რაც დააშავა და მერეა ის სიმძიმე რითაც დაინახავს რომ ღმერთის წიაღში ვერ მოხდება და რაც ის ჯოჯოხეთი რასაც ქვია აი იმას შეიგრძნოს თავიდან ბოლომდე ღმერთმა ყველას მოგცეს სინანული თუნდაც იმ ადამიანებს ვინც ეს მძიმე საქციელებს ჩადიან დიახ ძალიან დიდი მადლობა მამაო და ბოლო 5 წუთი დარჩა და რას გვეტყვით კიდე რას ეტყვით რას ურჩევთ მრევლს მამაო იმისათვის რომ ღმერთმა არ დასაჯოს და არ დავისაჯოს არა ნუ ჭალებში დაი სასწრაფოდ ღმერთი კი არ გძის რაღაცა გიხილდებს რო არ დავსაჯო ეს მაინც რაღაცა უნდა რომ დასჯელად წარმოადგინოს ღმერთი ჭალებში აი ანუ ყოფდებით რას ამოფრო ანუ ჩვენ რო ჯოჯოხეთში არ მოხდეთ ჩვენი ცხოვრები და აქაც თუნდაც რომ ჯოჯოხეთი არ იყოს ჩვენთვის ცხოვრება იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ვერ ხვდება რომ აი თუნდაც ის რომ რაღაცაზე ქილიკობს ამის გამო ჩვენ ვერ ვართ ისე კარგად როგორც უნდა ვიყოთ ის რომ მღვდელი იქნება ეს პატრიარქი თუ ნებისმიერი სხვა უცხო ადამიანი ჩემთვის არაფერს არ წარმოადგენს და ერთი უბრალოდ ხელის გაქნევაა და შეიძლება ვიღაცაზე ცუდი დავწერო თქვა გაუნადგურო ცხოვრება გავანადგურო თვითონაც ხო ეს რომ არაფერი არ არის აი ამ ადამიანებს მამა უბრალოდ აი მეტი რაღა უნდა შეიცვალოს აი ანუ ამაში გულისხმობს სასჯელს მამაო რომ მეტი აი რა უნდა მოგივიდეს რომ ესეთ რაღაცას რომ კადრულობ ის ადამიანი რომელსაც ღმერთი გენდო იყავი პატარა ძალიან მაგარი ბავშვი იყავი გეფერებოდა ყველა და დღეს ყველას ეზიზღები იმ ყველას რომელსაც პატარა ხო შეიძლება ისევ ისეთი ალალი და კარგი იყო როგორც დაიბადე და როცა დაიბადე მაშინ ხო აი მას გულისხმობ მამაო ეგ უკვე სასჯელია რომ დაიბადე და ყველაზე საყვარელი ხარ და დღეს ყველაზე საზიზღარი რო ხარ თუნდაც ჩვენ რო გვეზიზღებაო ცუდიაო და ისო საბაბს გაძლევს რომ გეზიზღებოდეს რა ცუდია წარმოიდგინეთ როგორი მტკივნეულია ხო ის საბაბს გაძლევს ის ფაქტურად ის გაავადებს მაგრამ ჩვენ ხო ავადებდე შენ რა გეზიზღებოდეს წყალებში არ გიყვარდეს უბრალოდ სხვისი ავადყოფნა შენ რამე სიკეთე ეს შეეგზენს ხო შენ თავს უნდა უნკურნალო ადამიანმა რომ შენ გამოკეთდი და შენია რომ რაღაცა ჯამრთელად თავისთავად აი მამა პაისს აქვს ესეთი ფუტკრის და ბუზის შედარება რომ ფუტკარი მიდის და ყველაფერ კარგს ეძებს ბუზი მიდის და კი სადმე რამე საშინელება ზუსტად იქ მივა და იქ დაჯდება ხო ამ დროს ერთ რეალობაში შეიძლება ცხოვრობდნენ ერთ ბაღში შეიძლება ცხოვრობდეს ორივე ეს მწერი, მაგრამ ერთი მიდის კარგის, მეორე მიდის ცუდისკენ. ერთი მხოლოდ კარგს ხედავს, ნექტარს ხედავს, მეორე მხოლოდ ცუდს ხედავს, ხო? აი ჩვენი რეალობა დაახლოებით ესეთია. ერთ არხს უჩართავ ქვეყანა აშენდა, მეორეს უჩართავ ქვეყანა რაღაცა უკვე განადგურდა და შეიძლება აღარ არსებობს. აი ახაცა საშუალოს ის გვიჭირს რა ადამიანებს რა. შუალედი ხაზი. სწორი შუალედი, საღვთო შუალედი გვიჭირს ადამიანებს, რომ ყველაფერი საღად შევაძრადოთ, შევაჯამოთ, რომ თუ კი ვნახავთ, რომ მოდელი დაცემული თუ სადმე ვნახავ, იგი იმას კი არ ნიშნავს, რომ ყველა მოდელი ჩემნაირად ცუდია, ხო? მე ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ჩავიდინე ცუდი და ჩემს გამო შენ ათობით და ასობით ადამიანს შეურაცხყოფას ნუ მიაყენე, ხო? როგორც ახლა იუდათი ხო არ განსაზღვრავ დანარჩენ მოციქულებს, ხო? ვიღაცა დღევანდელ დღეს რო ყოფილიყო ეს ყველაფერია, თუ კი იუდა ცუდია, ესე იგი ყველა მოციქული ცუდი ყოფილა, ესე გამოვიდა ქრისტესაც ცუდად გამოიყო, რადგან იუდა ცუდი იყო, ხო? ასეთი მდგომარეობა გაქვს დღეს რომ იუდათი განსაზღვრავ დანარჩენ მოციქულებს და არა პირიქით რომ თუ კი დავინახავთ რომ ეს 11 მოციქული როგორი იხცვის იუდაზეც კარგი შტაბიჭდება გაგვიჭდებოდა და ამით ჩვენ არაფერი არ დაგვაკლებოდა თუ იუდაზეც იმ პერიოდში რაღაცა ცუც არ ვიფიქრებთ იმიტომ რომ შენშია ეს ადამიანშია რა ეს ყველაფერი ეს ნეგატივი ეს სიმძიმე შენზე აისახება მასზე ნაკლებად აისახება წევლა ხო აი როგორი წინაპრების ის არის ხო რაღაცა როგორი მძიმე რაღაცა და წევლა მაწყევრის არისო ხო ვინც იწევლება ის იმძიმებს საკუთარ სულს თავისთავად პირველ რიგში და მით უმეტეს განსაკუთრებით როდესაც საკუთარ შვილებს და საკუთარ ახლობელს წევლიან ადამიანები როგორ მძიმე ცოდვაში იგდებენ თავს და ყველას მინდა ვთხოვო რომ აი წევლისგან თავი შეიკავონ როგორც გინებისგან ორივე ძალიან მძიმე ენერგეტიკის ენერგიის სიტყვებია რომელსაც სხვა ადამიანს უსურვებ და ორივე ადამიანზე აისახება ვისაც წევლიან აგინებენ და იმაზე ვინც აი ამ ყველაფერს აკეთებს ეხ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენეთ მამა მობრძანებისათვის მამა იოანე მჭედლიშვილი თუ შეიძლება ანგარიში თუ კიდევ შეიძლება რომ გავუშვათ ერთხელ იმიტომ რომ რაღაც დავეხმაროთ ჩვენის მხრიდან იქნებ ვინმე კეთილი ადამიანი გამოჩნდეს და დაიხმაროთ ძალიან ბევრი კეთილი ადამიანია ის შეწევით
დიახ და ამის გამოც გავუშვათ ერთხელ კიდე და გემშვიდობით მე გახდით გიორგი დარასელია ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონ და იქ იდება ეს გადაცემები აუცილებლად დაგიბრუნდებით კიდე კვირას ვიქნები 10:30-ზე სტუმართან ერთად კარგად ზანდებოდეთ დროებით მამა იოანე მჭედლიშვილი გახდა ჩვენი სტუმარი და მადლობა დიდი მომგანებისათვის მამაო და კეთილი რო ხარ და ჰუმანური ძალიან დიდი მადლობა